მოგესალმებით, მეგობრებო, კიდევ ერთხელ მინდა ჩავწერო კარმულ ასტროლოგიაზე და რა ვიდეო, რა არის კარმული ასტროლოგია, როგორ მუშაობ მე პირადად კარმული ასტროლოგიის კუთხით და რა არის საერთოდ ეზოთერულ ასტროლოგიაში, როცა ვამბობთ კარმული პროგრამები, ხომ? კარმული ურთიერთობები უყვართ ხოლმე ხშირად და ჩემი განხრა ძირითადად ეს არის კარმული ასპექტები, როგორც მაგალითად, როცა ვამბობთ ხოლმე კარლ იუნგის ჭრილის ცნებას, ჭრილის ინტეგრაცია რომ მოახდინოს ადამიანმა, თორე ეს ჭრილი მას ჩაყლაპავს, ესე რომ ვთქვათ. მე უფრო აი ამ განხრით ვარ, მაგალითად, ჭრილის ინტეგრაცია, ანუ ჩვენი კარმული ღრმა, ნეგატიური პროგრამების ინტეგრაცია, მიღება, გაცნობიერება და ეგზისტენციალური ასტროლოგია, ესე რომ ვთქვათ, ხო? აი ეს უფრო ჩემი განხრა არის და აგეხსნით ახლა რა არის ეს, რა პრინციპებზე არის დაფუძნებული. ჯერისერთი ეგზისტენციალური ასტროლოგია, მაგალითად, ხო, ეს არის, როცა მე ვერ ვხედავ მიზანს და მიზეზს, რატომ უნდა ვიცხოვრო, ან მე მჭირდება ძალიან მაღალი რაღაცნაირად გააზრება ჩემი ფუნქციის, ჩემი ცხოვრების. ფსიქოლოგიაში ეს ეგზისტენციალური ფსიქოლოგია ცალკე, ფაქტობრივად ამას შეისწავლის და ეგზისტენციალური კუთხით ასტროლოგიაში ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, აი ახლა მე რო შევხედო მაგალითად ეგზისტენციალურ ფსიქოლოგიას ასტროლოგიურ თვალსაზრისით, ხო? მათ ყოველთვის გავდივართ რამოდენიმე კომბინაციაზე პირად რუკაში, რომელიც აჩვენებს რა მისიით მოვიდა ადამიანი ამ ცხოვრებაში, რა არის მისი სოციალური მისია და რა არის პიროვნული მისია, ხო? ყველაზე კარგად ასტროლოგია შეუძლია ეს ეგზისტენციალური საკითხების გაცნობიერება ადამიანისთვის. აი იქ შეიძლება ფსიქოლოგიაში ცოტა ვიმკითხავთ, ხო, რაღაცნაირად, რომ აი უნდა გჯეროდეს და აი როცა პირად რუკაში ვხედავ, მაგალითად იქ სელენას კომბინაციას, მაგალითად აღმავალი კარმული კვანძის კომბინაციას და აი მათ ფსიქოლოგიურად პირდაპირ მიყვავს ადამიანი, მოდის ენერგია, მოდის ძალა, მოდის რაღაც აი სიხარულის განცდა, როგორც კი ამ ენერგიასთან კონტაქტზე გადის ადამიანი და ფაქტობრივად უბრუნდება ხოლმე ცხოვრების საზრისი. ცხოვრების არსი და ენერგია მოსდის, კი არა აკლდება ენერგია. ამიტომ ძალიან მარტივი ფორმულა არის, თუნდაც ეგზისტენციალურ ასტროლოგიაში, როგორ შეგვიძლია გავიდეთ აი არსებობის იმ რაღაც შინაგანი კრიზისების მოგვარების ენერგიაზე. და ხშირად ცით როგორ არის, რომ აი თქვათ, მოდის ადამიანი, რომელსაც არ აქვს დიდად არც განათლება მაგალითად აი ამ ფსიქოლოგიური განათლება არ აქვს. არ აქვს მნიშვნელობა, იცით, ასტროლოგიას ეს შეუძლია ძალიან კარგად, რომ აი პირდაპირ იმ წერტილში მიიყვანო ადამიანი იმ დადებით კომბინაციებში ჩართო, უბრალოდ რომ ლაპარაკობთ მაგალითად რა ჩანს აქ პოზიტიური ხო რუკაზე, ეს თქვენში დევს, რომ ეს სადღაც გიკეთებიათ მაგალითად, ხო? აი ამ ენერგიაში თქვენ კარგად გწნოთ და აი სახეს ვაკურდები ხოლმე ადამიანს როგორ ეცვლება, როგორ ბედნიერება შემოსდის, ენერგია შემოსდის, იმედი შემოსდის, რაც თავარია და მე რა ხდება, იცით რა, აი ფსიქოლოგიაში არის ესეთი პიროვნული მესგანცდა, გამთლიანებას ვეძახით, ხო? აი რაღაცნაირად აი ამ გამთლიანებაში შედის ხოლმე ადამიანი, აი ამ ტალღაზე რო ჯდებით საუბარში, არა იმაზე რა ჭრილის ინტეგრაცია მაგალითად, რომ აი ამ ჭრილში ეს არის, არამედ პირიქით, ხო, რაღაცნაირად უფრო საზრისის დაბრუნება, ხო, ჩვენს ფსიქიკაში და ჩანს მაგ კომბინაცია ვის ჭირდება, ვისაც აქვს რაღაც ეგზისტენციალური შინაგანი შფოთვა, აქვს ძალიან კარგად მუშაობს კარმული ასტროლოგიის ის პოზიტიური მხარე, ის მისიის განხრა, ესე რომ ვთქვათ, და ვისაც აქვს ის რომ აი მთლიანად არის ამ ჭრილში და უკვე სერიოზულად არის მოსაგვარებელი ამ ჭრილის პრობლემა და დანახვა არის ამ ჭრილის საჭირო, აი მან ძალიან კარგად შეგვიძლია უკვე აი ამ ჭრილის ინტეგრაციაზე მუშაობა, ანუ ჩამოთვალეზე კარმულ ასპექტებზე მუშაობა, მათ გავდივართ კარმულ ასტროლოგიაში. ხო, რა თქმა უნდა. როგორც წესი, აი ეს კარმული ასპექტები ძალიან სერიოზულად გვიშლის ხელს საზრისის ძიებაში, ანუ აი ამ ეგზისტენციალურ ასტროლოგიაში რო გადავიდეთ, ხო, სადღაც აი ძალიან
ისეთი საკუთარი თავის პოვნა გვიჭირს, როცა ძალიან სერიოზულად ვზივართ ამ ჭრილის ენერგიაზე და ზოგჯერ საერთოდ ვერ ხედავს ადამიანი იმ პოზიტივს, სანამ ამას არ მოაგვარებს ხო ამ ჭრილს. ჩემი გამოცდილებით გეტყვით, რომ როგორც წესი ყოველთვის გვიშლის ეგო ამაში ხელს. ის ჭრილი ჩვენში ეს არის ეგო, რომელიც იბრძვის ბოლომდე, რომ არ შეხედოს ამ პრობლემებს თვალებში და თან რა არის, იცით, ეს ეგოც ილუზორული არის. ანუ როცა ვამბობთ ხოლმე პროგრამებში, რომ ეს ადამიანში არის ნეგატივი, ის რაღაცა იბოროტება, შმაკი და რაღაც ესეთებს რო იცახიან ხოლმე ძველ ეზოთერულ მიმდინარეობებში უფრო. სიმდიდრეში ეს არის ეგო. და ეგო რას ნიშნავს, იცით, რომ მე სადღაც ვიცი, რომ სუსტი ვარ და არ მინდა ამას შევხედო თვალებში. იმიტომ რომ მე დამივარდება თვითშეფასება ძალიან. რაც უფრო სიყვარულის უნარი საკუთარი თავის მიმართ გვაქვს ნაკლები, მით უფრო ეს ეგო მძვინვარებს, მით უფრო ეს ეგო გვიჭერს, რომ არ გადავიდეთ ნათელ ენერგიაზე. ანუ ფაქტიურად, თუნდაც ადამიანსაც რო დავაკვირდებით, თქვა არის ძალიან ეგოისტი ადამიანი, მარტო თავის თავზე ფიქრობს. საბოლოო ჯამში ის თავის თავზე ფიქრი მას აზიანებს, ხომ? ყველა შორდება, აღარავის აღარ უნდა მასთან ურთიერთობა და მარტო რჩება. ანუ რეალურად თავის ეგოიზმით ყველაფერს აკეთებს, რომ თავი ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩაიგდეს. დაახლოებით ესეთ რაღაცას გავს ეგო ჩვენში არაცნობიერში, ხო? და მე ვხვდებით ამ ჭრილის რაღაცნაირად მსხვერპლი, ხო? ამ ეგოს მსხვერპლი. ძალიან ხშირად ადამიანებსაც ვაკვირდებით, თუნდაც ჩემ თავსაც ვაკვირდები ხოლმე, რომ ის ეგოს ნაწილები როგორ გვიშლის ხელს, როგორ არ გვეძლევს ბედნიერების შესაძლებლობას და იქ იმალება ამ ეგოში, ესე რომ გავხსნით ნელ-ნელა, ძალიან სისუსტე, ძალიან დიდი სევდა, ნეგატივი, ეს თელის ნეგატიური ემოციები, რომელიც არის სისუსტესთან და რაღაცის გაშვებასთან, გაშვების შიშთან დაკავშირებული, ხო? და საბოლოო ჯამში იმ დიდი ეგოს მიღმა, რომ გავტეხავთ, როგორც ეს კაკალს რო გავტეხავთ, აღმოვაჩენთ იქ პატარა შეშინებულ ჩვენ თავს, ან არასრულყოფილ ჩვენ თავს, ან შიშებს რაღაცნაირად, ხო? და საბოლოო ჯამში ამას რო შევხედავთ, მივიღებთ, აქ ჩდება სიყვარული, აქ ჩდება მიღებლობა და გამთლიანება შესაბამისად და ადამიანი მოდის უკვე რაღაცნაირად გამთლიანებული და რაღაცნაირად უფრო სავსე, იცით და ზოგჯერ არის გულახდილთ რო გითხრათ, რომ მოდიან ხოლმე ჩემთან ვერ ეხებიან ამ ვერც ჭრილს, ვერც პოზიტივს და ბნელ ფახში რა ხელებს ვაცეცებთ და მგონია რომ აქ ახლოს არის საგანი და ანუ საერთოდ სხვაგანაში ძალიან შორს არის. ზოგჯერ ესეთი რაღაცებიც ხდება. ალბათ წლების წინ მეც მანდ ვიყავი სუსტად, როცა მეუბნებოდნენ ერთს და მე ვერ ხედავდი ამას და ყველას გვაქვს ეს ფაზა, მაგრამ არიან ადამიანები ერთი შეხედვით, ერთი საკუთარ თავთან დაბრუნებით, რომ რაღაცნაირად ვიფეთქებთ, ესე რომ ვთქვათ და თითქოს ძალიან ბევრი კარმული ასპექტების განეიტრალება ხდება. ძალიან საინტერესო არის ჩემთვის ხოლმე, რომ ხედავ ადამიანი, რო ვეკითხები, თერაპიის მიღმა გვაქვს უფრო ზოგჯერ ფსიქოლოგიური კონტაქტი და რას გრძნობ, რომ ვეკითხები ხოლმე შინაგანად, შენ თავს როგორ გრძნობ, მაგალითად და ხშირად მიხასიათებენ ამ ჭრილად, ანუ ჩვენ ენაზე, როგორ ჩავმთვარე, სატურნი მაგალითად, ასპექტები ჩავმთვარე, ძირითადად ამ კომბინაციებში მიდიან ხოლმე და როცა იქ გადაპროგრამებას ვახდენთ, როცა ამ ენერგიის მიღებას ვახდენთ, იცით როგორ რაღაც არის ხოლმე, რომ თითქოს ნელ-ნელა ხდება განკურნება, სულიერ ენერგეტიკულ დონეზე განკურნებას რო ვეცახით, თითქოს ძალიან ბევრი წლის თუ ინკარნაციის ესოთერულად რო შევხედოთ, წინა ცხოვრებების თუ ფსიქოლოგიურად რო შევხედავთ, წინაპრების პროგრამა რო იხურება, ეს გეშტალტს რო ვეცახით, რო შედგა გეშტალტი, დასრულდა გეშტალტი, რაღაც ესეთ რაღაცას ვაკეთებთ ხოლმე. მე ძალიან ხშირად გამივლია ესეთი თერაპიები და ძალიან დამეხმარა, ძალიან ბევრი ამაში სხვათა შორის. მაქვს კი ძალიან ბევრი პრობლემა ხოლმე სამუშაო, რა თქმა უნდა, როგორც ყველას უბრალოდ ვიცით ხოლმე უკვე რა არის გზა და როგორ უნდა ვიმუშაოთ ამ ყველაფერზე, ხო? და ასტროფსიქოლოგია ძალიან კარგად გვანახებს ამ თანამშრომლობას ფსიქოლოგიის და ასტროლოგიის, როგორ შეგვიძლია დავინახოთ ეს ჭრილი, როგორ შეგვიძლია ამაზე ვიმუშაოთ მაგალითად, სულ გავდივართ კარმულ პროგრამებში.
ამ დროს არის რაღაცა შიგნით, რომელსაც მიღება ჭირდება, რომელიც არის ძალიან მიტოვებული, ძალიან მარტო და ძალიან ბევრი ინკარნაცია, ესე ვიძახით. და ფსიქოლოგიაში ძალიან ბევრი ოჯახურ ველში, ბევრ ადამიანში დაუსრულებელი ემოცია, ხო, როცა მიღება არ ხდება რაღაცნაირად შინაგანად. აი აგავდივართ უკვე სუფთა კარმულ ასპექტებზე და შემდგომ ვიზიდავთ იგივე პარტნიორებს, ან მეგობრებს, ან გარემოს, რაშიც ვტრიალებდით სულ. ფსიქოლოგია ამას ამბობს, რომ ბავშვობაში რა ველიც იყო მშობლებთან პირველ წლებში, რაც ემოცია ჩამოყალიბდა, რა ველიც იყო, იმას ვატრიალებთ მე მთელი ცხოვრება, ხო? ისეთ ხალხს ვეძებთ, რომელიც იგივეს გაგვითამაშებს, ან არის მცდელობა, რომ ჩვენ დავეხმაროთ ჩვენ თავს, რომ აი მარტივად რო გითხრათ ხა კარმულ ასპექტებში, მე თუ ძალიან სუსტად, მიტოვებულად გრძნობდი ბავშვობაში თავს, ვეძებ სუსტ საწყალ ადამიანს, ოღონდ ჩემ წარმოდგენაში, თორე სინამდვილეში შეიძლება ის სხვანაირი იყოს, მაგრამ რაღაცა უნდა კონდეს ესეთი. მე მას ვეხმარები, ქალებს განსაკუთრებით აქვთ ხოლმე ეს ასპექტი, რომ აიკიდებენ ისეთ მამაკაცს, რომელიც უნდა ატარონ, უნდა მიხედონ და საბოლოო ჯამში არაცნობიერში რომ წავალთ, და აი რუკაში ძალიან კარგად ჩანს ეს ასპექტი. სხვა შორის რუკაში ჩანს რომელ მოდელს იმეორებს აქ ადამიანი, სხვათა შორის მშობლის რომელ მოდელს და ხედავთ რომ საკუთარ თავს ცდილობს ამით თურმე დაეხმაროს და არა იმ ადამიანს ვერც ხედავს ეს ადამიანი, ხო რაღაც თავში, თავის ძიებაში არის, რომ მე მინდა ჩემი თავი გადავარჩინო და არაცნობიერში არის ეს. საერთოდ ვერ ვხედავ, ვერ ვგრძნობ, რომ მე ვარ ეს ადამიანი. ოღონდ ის ადამიანი მე არა ვარ, რა თქმა უნდა და გამოდის რომ ვერც ვეხმარები და მე იგივე ჭაობში ვამყოფებ ჩემ თავს, ისევ დახმარება მჭირდება, ისევ სუსტი ვარ, მე კიდევ უფრო ვაძლიერებ სხვის დახმარებას, რომ ჩემ თავს დავეხმარო და აი ეს ხდება გაუთავებლად. ხო, ეს არაცნობიერად ადამიანი როცა იმყოფება ბავშვობაში, ისევ იმ წერტილში, ისევ იმ ტრამვაში, გაიზარდა, გარემო შეიცვალა, მაგრამ ეს ადამიანი ისევ წარსულში არის. მისი შინაგანი ბავშვი ისევ იქ არის, ხო? ამას ფსიქოლოგია ჩვეულებრივად ამბობს, ამას ხედავთ ასტროლოგიურადაც, ასტროლოგიურ კომბინაციებში და ამაზე მუშაობთ ძირითადად. ეს არის კარმული ასპექტები, ახლა ფსიქოლოგია ამბობს, რომ ეს ჩვეულებრივად, ესე დავიბადით და რა ვქნათ, კარმულ ასტროლოგიას გავყავართ, რომ ამ გარემოში ვართ ჩვენ ძალიან დიდი ხანია, წინა ცხოვრებებიდან. ასტროფსიქოლოგია შეუძლია თქვას, რომ ეს ოჯახური ველი არის და ოჯახში იყო რაღაცნაირად ეს გარემო, მაგალითად, როცა თვარის ასპექტებს უყურებთ, ეს არის დედის ისტორია, რომელიც მე ჩემი ისტორიაც ხდება, როგორი ქალი ვარ, ის როგორიც დედაც იყო მაგალითად, ხო, როგორი თუ სუსტი იყო დედა, არის აქაც ცალკე კომბინაციები, ჩემი გაგებით, მეც ესეთივე ვხვდები, როგორც კი ქალურ როლში გადავდივარ, ხო? და ეს მთელი აი ძალიან ისე რომ ჩავშალოთ, მე უკვე პიროვნულ ფსიქოლოგიურ დონეზე მივდივართ, მაგრამ აი კარმულ ასტროლოგიაში ეს არის უფრო თუ ესე შევხედავთ, ის დედა და ის მამა, ვინც უყავს, ჩვენ ვიყავით ეს წინა ცხოვრებებში. და გარკვეულწილად ახლა იგივე როლში ვართ, ოღონდ უკვე შვილის როლში, იგივე ენერგიაში ვტრიალებთ, იგივე ემოციაში ვტრიალებთ და აი ეს უნდა დავხუროთ. ეს უნდა რაღაცნაირად გაუშვათ. ამაზე, მე ძირითადად უფრო ესეთ თემებზე მუშაობ, ამას ხედავთ ხოლმე და მე ამაზე ვმუშაობთ და მნიშვნელოვანი არის მე თერაპიულადაც ზუსტად ეცოდინება ადამიანს რა არის სამუშაო, მაგრამ მათ ყოველთვის გავდივართ კარმაზე. ეზოთერული ასტროლოგიიდან ესე უყურებთ, ეს იყო ის დედა, ის მამა, საბოლოო ჯამში ჩვენ ვხვდებით, არაცნობიერში ამ წერტილში შევდივართ, სადაც ჩვენ ვართ ისინი და აქედან გამომდინარე ხდება მიღება ყველაფრის, ამათი ხმის, ამ მშობლების ხმის ჩახშობა და წამოწევა ჩვენი ხმის, რა გვინდა ჩვენ სინამდვილეში. მაგალითად, თუ რაღაც ისეთ ნეგატიურ აკრძალვებში ვარ, არ ვიცი რატო უგრძალავ ჩემ თავს რაღაცებს, ბავშვობაში მიგრძალავთ და მე ეს აკრძალვა ჩემი ხმა ხდება და მე მეუგრძალავ ამას და მე ამის მიმართ წინააღმდეგობა მაქვს მაგალითად, ვიბრძვი ამისთვის, მაგრამ სულ ცდილობ ისეთ ხალხთან მქონდეს ურთიერთობა, რომელიც ან ჩემი ხმა იქნება ეს მეც უნდა უგრძალავ ჩემ თავს, ან გარემო ამიგრძალავს, ხო?
ის არის ხოლმე დიდი ილუზია და მან კარმულ ასტროლოგიაში გავდივართ, რომ ჩვენ გვგონია, რომ ეს გასაკეთებელი გვაქვს, ჩვენ გვგონია, რომ ვალი გვაქვს და რაღაცები, სიამტვერეში რომ შევდივართ, ეს არის ფეიკი, ილუზია, ტყუილი. აი, შავთვარის ახასიათებს ტყუილის ენერგია. გვგონია, რომ იქ რაღაც მისია გვაქვს, გვგონია, რომ იქ რაღაც კარმა გვაქვს და საბოლოო ჯამში ისიც არ არის, რომ ახლა წამოვიდეთ, უნდა გავაცნობიეროთ, უნდა შევიდეთ ამ ენერგიაში, მაგრამ საბოლოო ჯამში იმას ხვდებით, რომ აი აქ რაღაცნაირად ყველაფრის ენერგიას არაფერს არ მივიღებთ აქედან და ვერც ვერაფერს ვერ ვწავლებთ, ხო? აი ამის გაცნობიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ისეთ თავისუფლები ხდებიან ხოლმე, ისეთ მეც მქონია ეგეთი მომენტი, რომ ხვდები, რომ იმას ვეჭიდავები, რაც ჩემი საერთოდ არ არის, ხო? იმას შეიძლება ვიხმარები, რომელიც საერთოდ არ არის დასახმარებელი და მგონია, რომ მე ჩემ თავს ვეხმარები სიტყვაზე, ხო? ვისაც აქვს ეს კომბინაციები. და ამ დროს სიამტვერეში ჩემს სევდას, აი თევზების ზონა როცა არიან მე-12 სახლის სიამტვერეში ჩემს სევდას ვცხოვრობ. ან ვიღაც ადამიანები მჭირდება, ეს უკვე კარმულ ასტროლოგიაში გადავდივართ, ვინც უნდა მაცხოვროს ნეგატივი, ხო? და ვიყო კონფლიქტებში გახვეული, იმიტომ რომ მაგ შიგნით არაინტეგრირებული ბრაზი, გაუცნობიერებელი და კარმულს ვამბობთ, როგორც წესი და მე აღარ მინდა ეს დრამები, აღარ მინდა ეს ნეგატივი, სიამტვერეში ჩემს შიგნით არის ეს, რომელიც ვიღაცამ უნდა მაცხოვროს. ამის გაცნობიერებით, ამის ამოტანით ზედაპირზე შეიძლება ნენელა ეს ადამიანებიც გაქრნენ ჩემ ცხოვრებაში, აღარ შემხვდეს უბრალოდ, იმიტომ რომ აღარ არის ენერგია, აღარ არის განტვერთვის საშუალება ამისთვის, ხო? აი ესე მუშაობს ეს პროგრამები და თანამედროვე სამყაროში ჩვენ რომ სრულფასოვნად ვყარათ ვიდგეთ, უფრო საჭირო არის ეს ყველაფერი ნელა ნაბიჯ გავაცნობიეროთ. ცით აი მე მქონდა ხოლმე ესეთი შინაგანი განცდა, რომ ის რომ ჩვენ დავიტანჯოთ, ჩვენ და მძიმედ ვიყოთ, რაღაც გავიჭიროთ, ეს არ არის, მაინც სწორი და ადამიანური, ხო? ჩვენ დავიყოთ ბედნიერები, ლაღები და ეს ხდება მაშინ, როცა უსმენთ ჩვენ თავს. აი ამ კარმულ ასპექტში რომ გავდივართ, ავთენტურ მეს რო ეძახიან ფსიქოლოგიაში, ჩვენ თამამობთ ხოლმე ეს ელენას ენერგია არის. ეს არის ის შინაგანი ღერძი, განვითარების ღერძი, რომელსაც თუ ვუსმენთ ჩვენ, მოდის ენერგია, მოდის ბედნიერება. და ეს ყველაფერი კომპლექსურად ხდება დამუშავება, აი ამ გაცნობიერება ყველაფერს, ხო, გაცნობიერში ამოტანა, ემოციებთან არის შეხვედრა საჭირო. მე მქონია სხვათაშორის ესეთი მომენტი, რომ რაღაც სევდა ვიგრძენი, რომ წავედი ამ სევდაში, მე მივხვდი, რომ 10 წლის ასაკში რაღაც ისეთი ხდებოდა გარშემო, რომელიც მე საერთოდ დამიგნორებია და არ მიგრძნია. პატარა ვიყავი და ვერ ვიგრძნობდი და თითქოს ეხლა მოვიდა გაცნობიერება, როგორი სევდიანი ყოფილა რაღაც ისტორია და აი ეხლა შევხვდი, ეხლა გამოვიტირე ესე ჭყალებში რო ვთქვა, გამოვიტირე, ეხლა ვიგრძენი თითქოს ის დრამა და ნენელა რომ მივხვდი, რომ ესე დაგვიანებით, ეს ცხოვრობდა სულ შიგნით, მართმევდა დიდ ენერგიას შესაბამისად და არც მიდიოდა თან, ანუ ჩვენ შინაგან ნაწილაკებში, ხო, ჩვენს ფსიქიკაში არის მნიშვნელოვანი ჩვენ შევხვდეთ ამ ემოციებს, გამოვიტიროთ, გავაცნობიეროთ და გავაცნობიეროთ ის კი არა მათემატიკური ფორმულებით დავშალოთ, ვიგრძნოთ უბრალოდ და გავიგოთ, რომ მე მაშინ ძალიან მიჭერდა თურმე და მე გავაკეთე ამას სადღაც. და სხვათა შორის აქაც რუკა ძალიან რამის გვაჩვენებს. ოღონდ ხდევნებით, ახლა ჩემთან ძალიან ისეთი გაცნობიერებული, საერთოდ ხალხი მოდის და ძალიან სიამოვნებს ხოლმე მათთან მუშაობა. მაგრამ არიან ისეთებიც, რომლებიც აი რომ ხაშეს წერენ 5 წლის მერე, რამდენიმე 10 წლის მერე მომწერა, რომ აი ეხლა მივხვდი, რაც მე ლაპარაკე 10 წლის წინ და მართლა ისე წავიდა ჩემი ცხოვრება, როგორც თქვა, ჩვენ ვისაუბრეთ, ხო? აი გვიან ხვდებით, მეც მაქვს ეგ ტენდენცია, რომ აი წლების წინ, რასაც მეუბნებოდნენ, მე მივხვდი მაგალითად არის ეს, ხო? და ამას ზოგჯერ დრო გჭირდება, ძალიან დიდი დრო გჭირდება, რომ შევხვდეთ. ანუ როდის ხვდებით რაღაცებს, დრო რატო გჭირდება? არის რაღაც სიუჟეტები ცხოვრებაში, მოვლენები, როდესაც ჩვენ გრძნობთ ამ ყველაფერს, ხო, როდესაც ჩვენ გვიტრიგერდება იქ შიგნით ჩაბუდებული ტრავმები. ერთხელ იყო სხვათა შორის არ მახსოვს თქვენთან მოყვებით თუ არა თერაპიაზე
გრძნობ რომ უკვე თერაპევტი ისეთ რაღაცას მეუბნება და ისე მივყავარ, რომელიც მომიწევს სადღაც რომ გადაწყვეტილება მივიღო. რაღაც მნიშვნელოვანი ჩემთვის, რომ რაღაც აი მე რაც მინდა, იმას უნდა შევხვდე და არა გარემო, რასაც მეუბნება და აი მივხვდი რომ ძალიან შემეშინდა ამას თვალე გაუსწორო, ეს დავინახო და თერაპევტს ვუთხარი, ახლა მე არა ვარ ამისთვისად, რომ გავაგრძელოთ ეს თემა, იმიტომ რომ მივხვდი რომ გავაგრძელებინა, მე ამას შევხვდებოდი ბოლომდე და ბოლომდე მომიწევდა შეცვლა რაღაც სერიოზული, ხო, ანუ ჩემი ინტერესების წინ დაყენება და გავიდა რაღაც პერიოდი, წამოვედი თერაპიიდან, საერთოდ სხვაგან ვიყავი და უცებ რაღაც სიტუაციები შეიკრა ისეთი, რომ მივხვდი, რომ აი ეს მინდა და აი ეს ჩემ თავს თურმე უნდა ვუსმინო და ისე რბილად და კარგად მოხდა ეს ჩემ თავთან შეხვედრა, რომ აი შეიძლება ძალიან კარგი იყო, რომ დრო მივეცი ჩემ თავს, მაშინ, იმიტომ რომ სიტუაცია იყო საჭირო, რომ ისე რბილად, ლამაზად მეგრძნო ეს, რომ საერთოდ არ იყო საჭირო აქ დანგრევა, კრიზისი, საკუთარ რაღაც ემოციასთან შეხვედრა, ხო? ცხოვრება უნდა გავიაროთ. ცხოვრებაში უნდა მოხდეს რაღაც მოვლენები, რომელიც ან კარგი კუთხით მიგვიყვანს ჩვენს შინაგან გაცნობიერებამდე, ან ნეგატიური კუთხით მიგვიყვანს, ხო? სადღაც მოგვიწევს იძულებული ვიქნებით. გააჩნია ამას და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ აი ამ კარმულ ასტროლოგიაში, როცა გადავდივართ, უფრო აი ესეთ რაღაცებს ხედავთ, უფრო იმას ხედავთ, რაც ჩვენი მშობლები სინამდვილეში და ის ბავშვობა გვითამაშებს ენერგეტიკულად იმას, რაც ჩვენში დევს არაცნობიერად, რომელიც ძალიან ბევრი თუ ეზოთერულად შევხედათ წინა ცხოვრებებიდან მოდიოდა. ეს ხალხი უბრალოდ გვისრულებს ამას. ეს არის ველი, რომელიც პასუხობს იმ სიხშირეს, რა სიხშირეც ჩვენში არის. და აი მშობლების შემდგომ ჩვენ უკვე ნენელა ვხვდებით, აი როცა შევდივართ, ცხოვრობთ ამ ოჯახურ ველს, ხო? და მე ნენელა გავდივართ იქამდე, რომ ხვდებით, რომ ეს ჩვენ ვართ სინამდვილეში, ეს ენერგიები ჩვენ ვართ, ამას ჭირდება მუშაობა ჩვენში, მთლიანად გადაპროგრამება. იმ მშობლების ცხოვრების ისტორიის შეცვლაც არის საჭირო, თუ გვინდა ჩვენ აქ ოჯახურ ველში ცვლილება შევიტანოთ სერიოზული და არა ერთი და იგივე ვაკატაოთ, რაც ბებია ბაბუაში მოდიოდა იმათ ბებია ბაბუაში იგივე გავაგრძელო მე და ხშირად ამას ვაკვირდები ხოლმე და ეს კარმულ ასპექტებში ჩანს ოჯახში რა მეორდებოდა დიდი ხანი და იქ ადამიანს რომ მიყვება რაღაცებს ხედავ რომ იგივე ველზე ზის მაგალითად ხო და მე ამაზე ხდება მუშაობა რომ რა იქნებოდა შენი ოჯახისთვის საუკეთესო ვერსია და საით უნდა ვიაროთ ეს ჩვენ რუკაში წერია როგორც წესი რა არის ჩვენთვის საუკეთესო ვერსია რომ ოჯახური კარმა დავამუშაოთ ხო და ეს ოჯახური კარმა ჩვენი კარმა არის პრინციპში წინა ცხოვრებების ესევე და ამიტომ ჩვენ ორმაგ რაღაცას ვაკეთებთ პლუს ოჯახს ვეხმარებით ოჯახურ ველს ვეხმარებით და ჩვენს წარსულს ვცვლით და შესაბამისად იცვლება ჩვენი მომავალიც და ეს ზუსტად პირდაპირ კარმულ ასტროლოგიაში ვხედავთ ხოლმე ამას აი ამ თემებში რო ვართ გახლართული აი ამ კარმულ ასპექტებში მძიმედ შესული და გამოსავალს ვერ ვხედავთ და იგივეს ვიმეორებთ მე ხდება ეგზისტენციალური პრობლემები ეგზისტენციალური ემოციები კითხვები საკუთარ თავთან არსის დაკარგვა საზრისის დაკარგვა რაღაც საკუთარი ადგილის პოვნის ცდელობა რომელიც უშედეგოდ არის და მე გადავდივართ ხოლმე ეგზისტენციალურ საკითხებში ეგზისტენციალურ ასტროლოგიაში და მანდ ინდივიდუალური ენერგიაც არის ხოლმე წარმოსაწევი ეს კომპლექსურად ხდება როგორც წესი ეხლა ძალიან თეორიას გიხსნით იმიტომ რომ ეს ვინც ახლა ჩემთან არის არაერთხელ ნავყოფი მათმა იციან ეხლა რაზე მაქვს საუბარი უბრალოდ ესე მარტივად ვერ ახსნით ამას მაგრამ კომპლექსურად ესე ხდება მეგობრებო ასტროლოგიის გამოყენება კარმული ასტროლოგიის მაგალითად რომ მოდელებზე ვიმუშაოთ და იქ არის ძალიან ღრმად ფსიქოლოგიურად სამუშაო მარტო ამას მშობლებით და გენეტიკით ვერ ხსნით კარმული ასტროლოგია ამბობს ეს წინა ცხოვრებები ეს არის ჩვენი ინერცია ძალიან ბევრი ცხოვრება რომელსაც კარმული ასტროლოგიის რუკა ძალიან კარგად აჩვენებს და მე ამაზე ვიწყებთ ხოლმე მუშაობას და აი ეს არის ძალიან დიდი დაძვრა რაღაც ცვლილებებისთვის. ზოგს მე შეიძლება თერაპიული ჩართულობა დაჭირდეს აუცილებლად, იმიტომ რომ იქ
რაღაც ის თანადგომა არის საჭირო, ის მოდელის შეცვლა არის საჭირო, რა არის თერაპია სინამდვილეში. კი შეგვიძლია ჩვენ ვილაპარაკოთ, ამოვიდეს ის დაგროვილი ენერგია, გათავისუფლდეს, აი სასუნთქი გზებიც კი თავისუფლდება ენერგეტიკული ბლოკებისგან, ხო? ყელი თავისუფლდება ენერგეტიკულად, როცა ჩვენ რაღაცას ვამბობთ, გამოვხატავთ იმას, რასაც ვერ ვამბობდით მაგალითად და ამავე დროს ეს არის ჩანაცვლება მშობლის, ხო? ფაქტიურად ეს არის იმ მოდელის ჩანაცვლება, რომელიც მე არ მივარგოდა ჩემ წარმოდგენაში, რომელსაც მე არ მომცა ის პოზიტიური რესურსი, რაც მჭირდებოდა და მაგითი ძალიან კარგად ჩანს ხოლმე სხვათა შორის ასტროლოგიურ რუკაში ქალი ჭირდება თერაპიაში ადამიანს თუ კაცი, ხო? შეიძლება ცოტა კაცრი მამაკაცი ჭირდებოდა, შეიძლება რბილი, მგზნობიარე გააჩნია. აი აქ რუკაში ჩანს ეგრევე შეგვიძლია მის დიაგნოსტირება და შემდგომ პლუს აი ამ გამოხატვასთან და აი ამ ურთიერთობის ჩამოყალიბებასთან ერთად მუშავდება ის, რომ მე ის მშობელი მყავს, რომელიც მე ნატრებოდა სულ, ჩვენ ვახდენთ თერაპიაზე, როგორც წესი, აი რაღაცნაირად ვხედავთ ამ თერაპიაში იმ ფიგურას, რომელიც ჩვენ გვაკლდა ყველაზე მეტად, ხო? აქედან ხდება, რომ ის თერაპევტს ან ვიღებთ, ან ვერ ვიღებთ, მოგწონს, არ მოგწონს, გაჩნია რა ფიგურა გვაკლდა, რა ფიგურის ის მჭირდებოდა ყველაზე მეტად მიღება, ბავშვობაში რა მჭირდებოდა და რა არ მქონდა, რა იყო საპირისპირო ენერგია და აი ამ თერაპევტს ვირჩევთ ჩვენ, როგორც ჩავანაცვლოთ ის და იქიდან ხდება ფაქტიურად თავიდან გავლა ბავშვობის, აი ხა ის ფსიქოლოგიურად რა გიხსნათ, როგორ მუშაობს ეს, თავიდან გავლა ბავშვობის და არაცნობიერი იკმაყოფილებს იმას, რაც არ ქონდა არასოდეს. უნდოდა და აქ ნენელა თავიდან შენდება პიროვნული მე, ანუ ჩემი საძირკველი, რასაც მე უკვე ნენელა შემომდის სიმყარე, გადაწყვეტილებების მიღება, საკუთარი თავის მოსმენა, ამიტომ არის თერაპია ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ზოგ საერთოდ არ აქვს ამის პრობლემა და არ ჭირდება და მისთვის უბრალოდ აი ეს ეგზისტენციალური საკითხები არის რაღაცნაირად შესახები, საგრძნობი და ან კარმულ ასტროლოგიაში უნდა გარკვევს უბრალოდ რა რატო ხდება და საერთოდ უნდა წავიდეს, ხო? აი ზოგჯერ ესეთი თერაპიები გვაქვს, ჩვეულებრივად შეხვედრები, როდესაც მე მინდა გავიკო საით უნდა წავიდე და როგორც წესი სწორგზაზე არიან ხოლმე, უბრალოდ სხვა რაღაცები აწუხებს, ზოგჯერ მოდიან მაგალითად რომ კარიერაში რაღაცები მაწუხებს და იწყებენ პირად ცხოვრებაზე ლაპარაკს და თურმე საერთოდ არ აწუხებს კარიერა და პირად იმხელა ენერგია მიდის, რომ კარიერაში არის გაჩერება. ან პირიქით შეიძლება მე პირად ცხოვრება მაწუხებს და ვიწყებ საუბარს, მე არ ვიცი, სად მე ან ფული ვიშოვო, ან სად მივახციე სტატუსს, რაც მე მინდოდა, ხო? და აქ ვაწყდებით იმას, რომ ეს პირადი მე სამეხარისხოვანი არის. ეხლა მთელი ენერგია აქეთ არის მიმართული და შესაბამისად ის პირადიც რაღაცნაირად პრობლემური ხდება. ამიტომ ვუსმენთ ადამიანს, როგორც წესი, ვუსმენთ მის ემოციას, არა მარტო სიტყვებს, შეიძლება ლაპარაკობდეს ერთ ადამიანი და როცა ვამბობ ფსიქოლოგიაში სხეული სხვაგან იყოს და ამასაც ვაკორდებით ხოლმე და ვუყურებთ რუკასთან. ანუ ეს ფაზა ეხლა სად არის ადამიანი, რუკის რომელ ფაზაში არის, რომელ ენერგიაში ზის და შემდგომ ვიწყებთ ამ ყველაფერზე მუშაობას. და იქ შეიძლება კარმული ამოგვიხდეს, შეიძლება ეგზისტენციალური ამოგვიხდეს, შეიძლება ფსიქოლოგიური ასტროლოგიის კომბინაცია ამოგვიხდეს, შეიძლება უბრალოდ ბავშვობის ტრამვაში ვიყოთ ახლა, ხო? შეიძლება მესთან კრიზისში ვიყოთ ახლა, მაგალითად და ესეც რუკაში ჩანს. აი ეს ხდება პირად რუკაზე მუშაობა, მეგობრებო. და ვინც კარგად სწავლობს ასტროლოგიას, ახლა ჯგუფური ტრენინგები რომ აქვს ხოლმე, ამას გავდივართ, ამას ვეხებით უკვე ჩვენ, ხო? ჩვენ თერაპიულად გავდივართ რუკას ჯგუფურ დამუშავებებში და იქ ყველაზე კარგად ჩანს ხოლმე თერაპიულად სხვადასხვა ასტროსკოლა წინა რომელიც ჰქონდა სუფთა ბოლო 2 დღე სრულად თერაპია იყო, ჯგუფური თერაპია რუკით, რომ კარგად მეჩვენებინა, რაც ისწავლა ამ ხალხმა რეალურად ფსიქოლოგიურ ასტროლოგიაში როგორ მუშაობს ეს ყველაფერი და ჩემი საავტორო არის ეს სისტემა, მთლიანად მე შევქმენი ეს სისტემა სწავლის, იმიტომ რომ ხედავ რომ ეს აუცილებელია და საჭირო არის. სხვათა შორის ივლისში მექნება შემდგომი კურსი ასტროლოგიის
შესწავლის ტრეინინგ კურსი და აქ მთავარი არის ის კი არა ჩაუკირკიტოთ და გრადუს ვისწავლოთ ასტროლოგია, მთავარი არის იყვეს მოდეს ვეხებოდეთ ამ რუკას, ხო და სხვა შორის მეყოლება ფსიქოლოგი, რომელიც ჩაატარებს ლექციებს, ასევე ანუ ერთობლივად გავაკეთებთ ამ ტრეინინგს. იქ ცალკე ფსიქოლოგიური კონსულტაციით და ფსიქოლოგიური განხრით უბრალოდ და ცალკე ასტროფსიქოლოგიის განხრით მე ჩავატარებ ლექციებს და მე გვექნება ჯგუფური თერაპია, როგორც წესი არის ხოლმე. ჯგუფური თერაპია ნიშნავს, რომ ჯერ ასტროლოგიის კომბინაციების გარჩევას და ეს მე ფსიქოლოგიურად ვმუშაობს, რა ტრავმებთან გვაქვს საქმე და შევდივართ ამ ტრავმებში. რომ ცოცხლად ნახოთ რუკა ასტროლოგიური და ძალიან ველოდები წინა ჯგუფი ძალიან ესეთი დაუმეგობრდით და ძალიან კარგი ჯგუფი იყო, რაღაც იდეალური ჯგუფი გამოდგა ძალიან ემოციურად დაუმეგობრდით და მე მაქვს როგორი სისტემა იცით მეგობრებო, ეხლა ცოტა სხვა თემაზე გადავედი, მაგრამ ვისაც გაინტერესებთ ერთად არის ხოლმე ლექციები, ახლა 2-3 საათი ხო მაქსიმუმ, მე ტვინი ვერ იმახსოვრებს და ზოგჯერ 7 საათი ვიყავით ტრეინინგზე დილიდან საღამომდე. და ის ჩემი მე ლაპარაკობ მან ძირითადად ჩემთვის ძალიან რთული, ახლა 7 საათი ლაპარაკი, 1.5 საათიანი შესვენებით, მაგრამ ჩემი მიზანი რა იყო იცით, ჯგუფი შეიკრა ძალიან, თელ დღეს ერთად ვატარებდით და ისე შეიკრა ჯგუფი, ისეთი თერაპიული წავიდა მე ეს ჯგუფი. ზუსტად ამიტომ რომ შემიძლია მე დავყო ეს 36 საათი გქონდა წინა ტრეინინგი და შემიძლია თვეებზე გავწელო, მაგრამ იქ არ ყალიბდება ის ემოციური კავშირები. იქ არ ყალიბდება ის ჯგუფი, რომელიც თერაპიულად უკვე ერთად ვართ, ერთად დილით რო ვჯდებით, საღამომდე ერთად ვართ და ეს გარკვეულწილად ცალკე თერაპიული არის, ცალკე რაღაც ემოციური კონტაქტებიც შემოდის აქ და მსგავსი ინტერესის ჯგუფთან ყველა სხვადასხვა იყო, ზოგი ასაკოვანი იყო, ზოგი ახალგაზრდა იყო, ზოგი ძალიან ახალგაზრდა იყო, ზოგი შუასაკის ყველა თაობასთან რო გვაქვს ხოლმე შეხება და აი ძალიან ესეთი საინტერესო ჯგუფები ყავს და ვისაც გექნებათ სურვილი ახლა მალე დავდებ ივენტს და ვახტანგ კეჟერაძესთან ერთად გვექნება ლექციები და ძალიან დიდი მონაპოვარია ჩემთვის ვახოს ლექციები, რომ თქვენ წარგიდგინოთ და იმედია გექნებათ ამის ინტერესი, იმიტომ რომ ესეც ქართულ სივრცეში კი არა, საერთოდ არ არის ესეთი რამ, რომ ასტროლოგია და ფსიქოლოგია ერთად გადიოდეს ტრეინინგზე. ვახოს ლექციებზე სხვადასხვა წინა ტრეინინგებზე ვიწყავდა, იმათაც აქვს სურვილი ცალკე შეეძლებათ რომ დაესწრონ. და ძალიან ბევრი პროექტი მაქვს, ძალიან ბევრი გეგმები მაქვს მეგობრებო და თქვენი ინტერესით, რაც უფრო თქვენი ინტერესი არის, მეც მეტად უფრო ვაქტიურდები, მეტად გთავაზობთ საინტერესო რაღაცებს და იმედი არის, რომ თქვენთვის მნიშვნელოვანი არის ეს ყველაფერი, საინტერესო არის, თუნდაც ქართულ ენაზე და ქართულ სივრცეში საინტერესო იქნება ეს ყველაფერი. კომენტარები დამიწერეთ, ვისაც რამე კითხვა გექნებათ, თქვათ ამ თემებზე რამე კითხვა გექნებათ. ველოდები ხოლმე ძალიან თქვენ კომენტარებს და მადლობა ყველას, ვინც აქტიურობთ, ვინც კომენტარებს წერთ, ვინც გამოწერები ხართ, ვინც ალაიქებთ ჩემ ვიდეოებს ხოლმე. მეც სტიმულს მაძლევს, რომ მეტი ჩავწერო, უფრო თქვენთანაც ანგარიშვალდებული ვიყო. და ძალიან დიდი მადლობა იმ მხარდაჭერისთვის ხოლმე და იმ პოზიტივისთვის, რასაც უმიგზავნით და ძალიან მადლიერი ვარ ამისი. და დროებით მაშინ გემშვიდობებით, შემდეგ კიდე კარგი თემები მაქვს ესე თქვენთვის, თუმცა თქვენც მოყვებით, რასაც მიწერთ ხოლმე იმის მიხედვით, უფრო ვცდილობ მე ავალკო ვიდეოები და დროებით.